Infrastructure is განვითარება და გზების კეთილმოწყობა ფეროშენადნობთა ქარხანაში პრიორიტეტია, რაც საერთო აქვს საწარმოს ორ სხვადასხვა უბანზე მიმდინარე სამუშაო პროცესებს ერთმანეთთან. Ra proyektebi khortsildeba Msoplio Bankes khalshetsqobits zestafonshi partnyorebi infrastrukturul genderul da sotsialur sakitkhebze mshcheloben. Teatrshi megobrebi da kolegebi nugzarshi ukashvil sikhseneben Respublikis sakhalkho artistis khsovnis ukdaqopis miznit sagamopenos sivrtsis erti kedeli mtlienad misi moghvatseobis anareglia. Peroshenadnobta karkhnis saremonto samshneblo samkros mebetoneta jgups am dgheebshi ertdroulad or ubanze utsebs intensiuri samushao protsesebis zarmoeba. Bolo periodis ganmavlobashi gankhortsielebul da mimdinare infrastrukturul proektta shoris satsarmoshi gzebis mshenebloba ert-erti prioritetia, romlis realizebistvisats karkhnis shesabamis samsakhurshi sruli mobilizatsia. Ცენტრალური საგუშაგოდან პირველი საამქროს გასწვრივ სატრანსპორტო მიმოსვლისთვის საჭირო პერიმეტრის დაფარვამდე კიდევ დაახლოებით 200 კუბური მეტრი ბეტონის ნაზავია საჭირო, რომლის ათვისების შემდეგ აღნიშნულ მონაკვეთზე 400 გრძივ მეტრზე გზა გახდება კეთილმოწყობილი. Დიდხანი იყო ეს ასფალტი ფაქტიურად ფუნქციონირებდა. დაზიანდა ასფალტი და გამოიწვია გზის შეკეთება გახდა აუცილებელი. Ავყარეთ ეს ასფალტი, ავიღეთ ასფალტი ფაქტიურად, გავიტანეთ აქედან და მიმდინარე ოსახლა ახალი გზის დაბეტონება. Ეს სიმაღლე არის 20 სანტიმეტრი, სიგანე არის ორივე მხრის არის 7 მეტრი და 60 სანტიმეტრი სიგანე. Და რა თქმა უნდა ეს დარჩება, კარგი დარჩება გზა და გააადვილებს რა თქმა უნდა ტრანსპორტის მოძრაობას. Იგივე დატვირთვით პარალელურ რეჟიმში მუშაობენ მებეტონეები მეორე საამქროს გასწვრივ არსებული გზის მოსაწყობად. Სხვადასხვა კომპონენტებისაგან მომზადებული ნარევის ბეტონის კვანძიდან სპეციალური მიქსერის მეშვეობით დანიშნულების ადგილზე ტრანსპორტირების შემდეგ მის დამუშავება მოვლას მებეტონეთა ჯგუფი ახდენს. Მანქანის მოსვლის შემდეგ ვიწყებთ ხელის დამუშავებას, ვიღებთ ბეტონს. Თავიდან ოსტატები, ვინც არის მომსწორებლები, მოასწორებენ ამ მასას. Dasmul masa შემდეგ ვიბრატორ ლინეიკა ვიბრატორით გადავასწორებთ რომ შეიქმნას თავარი კონტური სისტორის და მერე უკვე იწყებს ბატონი თენგო დამუშავებას ხელით. Მებეტონეები ამბობენ რომ გზებზე საფარის მოწესრიგების პარალელურად გარემონტდება სანიაღვრე არხებიც. Ფეროშენადნობთა ქარხანაში დასაქმებულები რომელთაც აღნიშნული გზებით სარგებლობა ცვლის განმავლობაში რამდენჯერმე უწევთ მისი კეთილმოწყობის პროცესის გააქტიურებით კმაყოფილები არიან. Ეს არის ძალიან კარგი საქმე. უკანასკნელ პერიოდში გარდა გზის მშენებლობისა კიდევ ბევრი რამ სასიკეთო გაკეთდა ჩვენთვის და ყველასათვის ვინც აქ დასაქმებულია. Რა თქმა უნდა, გადაადგილების საუკეთესო საშუალებაა თქვა როგორც ავტოტრანსპორტზე ისე ადამიანებისათვის. Ჩვენ მიხდებოდა ისეთ ცუდ გზებზე სიარული გვესმებოდა ფეხი. Ძალიან სასიამოვნო და ძალიან მოგწონს. Ძალიან ნეტავ კიდევ და კიდევ გაგრძელდებოდეს ასეთი შესანიშნავი საქმეები. Ხსენებულ ინფრასტრუქტურულ აღმშენებლობასთან ერთად ფეროშენადნობთა ქარხანაში დასაქმებულთა სოციალური პირობების გაუმჯობესებაზე ზრუნვაც გრძელდება. Აბანო გასახდელების სრული რეაბილიტაციის შემდეგ პირველი საამქროს თანამშრომლებისათვის მაღალი სტანდარტის სანიტარული კვანძი მოეწყო და საექსპლუატაციოდ გადაეცა. აბანო გასახდელები, რომლებიც თითქმის ერთი წელი გავიდა და გაიხსნა და პირველი საამქროს თანამშრომლებისათვის კომფორტული პირობების შექმნა, ასევე განლაგებული არის იქ სველი წერტილებიც, რომელიც საჭიროების შემთხვევაში ადამიანს ესარგებდა. Მიუხედავად ამისა, ბატონი გერეგას მოხმარებით და გვერდჩიდგომით გაკეთდა აქ არსებული გარემო და კაპიტალურად სულ თავიდან ბოლომდე ყველაფერი შეიცვალა და ეხლა არის უნიკალურად მოსახმარისი ადამიანებისათვის და კომფორტული პირობები. Ცხელი წყალი, ცივი წყალი და ყველა ის საშუალებები, რაც ადამიანს სჭირდება მსგავსი სიტუაციისათვის. Ბოლო წლებია, რაც ქარხანაში ეს აბანო გასახდელები იდეალურ მდგომარეობაშია,
გარემონტა, გააკეთა ძალიან სისუფთავია. უმელებთან გააკეთა სველი წერტილები, რაც მანამდე იყო და შემდეგ გარემონტა და გალამაზდა კარგად. Siaklebi Romelits Kompania Georgian Manganese's management is mere ambulo ramdenimet with Ganmolubashi Ganhorzilda, so that Satsarmos infrastructurally Ganutarebis Nazilia. Am tendencia the orientirebuli Kursiki, Peroshenat Nupta Karhana Shiklavats Kakzeldeba. Municipal განვითარების ფონდის სპეციალისტები დღეს მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილეებს, სოციალური სამსახურის წარმომადგენლებს და ადგილობრივი თვითმმართველობის სხვა წევრებს შეხვდნენ. Შეხვედრის ფარგლებში MGF-ის წარმომადგენლები ადგილობრივებს მსოფლიო ბანკის მიერ დაფინანსებულ პროექტებზე ესაუბრნენ და ის ანგარიშვალდებულება გააცნეს, რომლის მიხედვითაც უნდა მოხდეს მოსახლეობისთვის იმ ინფორმაციის მიწოდება, რომელიც მათ მიერ განსახორციელებელ პროექტებს, კერძოდ კი სფირის და როდინ ნაულის გზის რეაბილიტაციას ახლავს. Მოგეხსენებათ, რომ მსოფლიო ბანკი აფინანსებს გარკვეულ ობიექტებს. ერთ-ერთი არის ახლა ამჟამად მიმდინარე ობიექტი, ეს გახლავთ სვირის გზა. Და საერთოდ მსოფლიო ბანკის მიზანს წარმოადგენს, რომ არა მარტო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია მოხდეს, არამედ გარკვეული სწავლება ჩატარდეს თვითმმართველობასთან. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის მიზანი არის ანგარიშვალდებულება, როგორი სახით უნდა მოხდეს ანგარიშის მიწოდება მოსახლეობისთვის, ინფორმირება მათი, ასევე საკითხები, რომელიც დაკავშირებული იქნება საჩივრებთან და წინადადებებთან, რომ შედგეს უნდა აუცილებლად მონაცემთა ბაზა და ამ მონაცემთა ბაზაში დაფიქსირდეს ყველაფერი. Გარდა ამისა, ჩვენ მომზადებული გვაქვს გარკვეული ასეთი წესდება, რომელიც თითოეულ ობიექტზე, რომელიც არის დაფინანსებული მსოფლიო ბანკის მეშვეობით და მუნიციპალური განვითარების ფონდით, უნდა დაურიგდეს მოსახლეობას, სადაც იქ არის ჩამოწერილი ყველა ის უფლება მოვალეობანი, რაც გააჩნია ადგილობრივ თვითმმართველობას და რა პრეტენზია შეიძლება ჰქონდეთ იმათ ადგილობრივი თვითმმართველობის მიმართ, იმიტომ რომ მოსახლეობა ხშირად არ იცის და მეც მოითხოვს, ან ნაკლებს მოითხოვს, რა გეტყვით, ეს უკვე მათზე არის დამოკიდებული, რამდენად ექნებათ ინფორმაცია ამის შესახებ. Და თითოეული აი ამ ჩარტერის წესდების უკან იქნება ინფორმაცია ჩვენს მიერ დაფინანსებული ობიექტების შესახებ, ანუ მუნიციპალური განვითარების ფონდით დაფინანსებული ობიექტის შესახებ. დღეს მე დავტოვებ აქ სვირთან დაკავშირებულ წესდებას და როდინაულის გზასთან დაკავშირებულ წესდებას. ამისგან უნდა გაკეთდეს გარკვეული ბროშურა და უნდა დაურიგდეს მოსახლეობას, რომ მოსახლეობა ინფორმირებული იყოს, რა ჯდება ობიექტი, ვინ არის შემსრულებელი, როდის არის დაგეგმილი დასრულება და ასე შემდეგ. Დასახელებული ორგანიზაციის სპეციალისტების ცნობით, მუნიციპალიტეტს გარკვეული ვალდებულებები ეკისრება. Აღნიშნულ ფორმატში თვითმმართველმა ორგანომ აქტიურად უნდა ითანამშრომლოს მოსახლეობასთან. გამგებლის მოადგილის შეფასებით კი ეს ფაქტორი პროცესებს უფრო გამჭვირვალეს გახდის. Ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობაში სტუმრად არიან ჩამოსულები მუნიციპალური განვითარების ფონდის წარმომადგენლები. აიმართა შეხვედრა, სადაც დაისვა საკითხები თუ პროექტ ამათი პროექტის მიმდინარეობის პროცესში, რომელიც ფინანსდება მუნიციპალური განვითარების ფონდიდან, რა დონეზე უნდა იყოს მოსახლეობა ჩართული, იმასთან დაკავშირებით, რომ აღნიშნული პროცესები უნდა იყოს ძალიან გამჭვირვალე და მოსახლეობამ უნდა მიიღოს აქტიური მონაწილეობა ამათი პროექტის განხორციელებაში. Რა თქმა უნდა, წარმოიჭრა საკითხები, ნაწილობრივად მუნიციპალიტეტს მოგვარებული აქვს აღნიშნული საკითხები, გადის მოსახლეობასთან, ახორციელებს შეხვედრებს, საქმის კურსში ყავს ის მოსახლეობა, სადაც პროექტები ხორციელდება და რა თქმა უნდა, მივიღეთ სხვადასხვა რეკომენდაციები, რომელსაც გავითვალისწინებ სამომავლო მუშაობის პროცესში. ვინ თქვა რომ მიჭირს, აბა ჩემი ღიმილი ნახე, ეს მე ვარ ხალხო, მზე მიჭირავს ხელის გულებით. თავისი წილი მზე, სითბოდა სიყვარული დაქონდა გულით, რომ მაყურებლამდე დიდი მოწიწებით მიეტანა თავის საქმეზე უსაზროდ შეყვარებულ კაცს, რომელმაც მთელი თავისი ცხოვრება თეატრალურ ხელოვნებას მიუძღვნა. მრავალგზის რესპუბლიკური, საერთაშორისო და საკავშირო ფესტივალების ლაურეატი, ღირსების ორდენის კავალერი, რესპუბლიკის დამსახურებული არტისტი ნუგზარ შიუკაშვილი 68 წლის გახდებოდა.
მისი იუბილე ამ ფორმით აღნიშნეს ესტაპონის უშანგიჩხეიძის სახელობის პროფესიულ სახელმწიფო თეატრში, რომლის საგამოფენო სივრცის ერთი კედელი ამიერიდან არამარტო დას ნუგზარში უკაშვილს გაახსენებს, რომელმაც წლების განმავლობაში მაღალ ოსტატურად იღვაწა და არაერთი დასამახსოვრებელი სახე შექმნა. ესტაპონის თეატრის ერთ-ერთი გამორჩეული არტისტი მეგობრებმა და კოლეგებმა დიდი სიყვარულით გაიხსენეს. Ეს იყო უკეთილშობილესი ადამიანი და ასხივებდა სიკეთეს, როდესაც შეფთებოდა ქუჩაში იქნებოდა ეს თუ თეატრში. ეს შეხვედრები დაუვიწყარი არის ჩემთვის. მე განსაკუთრებით მიყვარდა მისი სცენური მოღვაწეობა, რადგანაც ხედავდი მასში ნამდვილ პროფესიონალ მსახიობს, რომელიც მთელი თავდადებით, უდიდესი სიყვარულით ასრულებდა თავის როლებს. ნუგოზე ძალიან ბევრი შეიძლება ილაპარაკო, გაიხსენო მასთან გატარებული არაჩვეულებრივი წლები. უპირველეს ყოვლისა, ჩვენი ნუგო იყო არაჩვეულებრივი მამა, უზომოდ შეყვარებული თავის ოჯახზე, შვილებზე, შვილიშვილებზე. Იყო ნიჭიერი არტისტი, ბრწყინვალე პარტნიორი სცენაზე, თეატრზე უზომოდ გამორჩეულად შეყვარებული ადამიანი. Და რაც მთავარია, განსაკუთრებით უყვარდა სტუმარი. Თუ ვინმე ეწვეოდა თეატრს, ის იყო პირველი მასპინძელი და ჩაფხუტებელი. რაღა თქმა უნდა, ნუგო და მისი არაჩვეულებრივი მეუღლე, ქალბატონი მარინე, იქვე მოკლე დროში, რაღაც რამოდენიმე წუთში გაიშლებოდა მეფურის სუფრა და მიდიოდა იმერული ქეიფი და დროსტარება დილამდე. ასეთი კაცი იყო ნუგო. კაცურად იცხოვრა ამ ქვეყანაზე, დედამიწაზე და ზეცაშიც კაცური სახელი წაიღო უფალთან. მრავალმხრივი ნიჭით დაჯილდოვებული ადამიანი. პირველ რიგში მღეროდა, ის იყო მსახიობი, იწერდა ლექსებს, ჰქონდა ძალიან დიდი იუმორის გრძნობა. Იყო ძალიან ხელმარჯვე ადამიანი. Მისი ხელები არასოდეს არ იყო გაჩერებული, თუ რაღაცას აკეთებდა, ჩხირკედელაობდა, როგორც იტყვიან ხოლმე. ზეიმი მოქონდა მას ყოველთვის. ერთ სიტყვით, არ ვიცი, ბევრი რამის თქმა შეიძლება. შეიძლება ამ წუთში კიდევ რაღაც გამომჩადა, ვერ ვთქვი, მაგრამ მე ძალიან დიდ სინალოს განვიცდი მისი არყოფნით. Მათ შორის, ვისაც ნუგზარში უკაშულმა თავი გამორჩეულად მაღალი პროფესიონალური შესაძლებლობებითა და ინდივიდუალობით დაამახსოვრა, რეჟისორი გეგა ქურციკიძეც არის, რომლის სპექტაკლებში ესტაპონელმა მსახიობმა საინტერესო სახეები შექმნა. Мен ჩემთან ორ სპექტაკლში მუშაობა და ორივე სახე იმდენად საინტერესო შექმნა, თავისი შტრიხები დაამატა იმ პერსონაჟებს, თავისი განუმეორებელი ხალისიც და სევდაც შემატა, რომ თავი ჩემთვის ჩემს მეხსიერებაში დარჩა როგორც ერთ-ერთი ძალიან კარგი მსახიობი, პლუს ამისა კარგი ადამიანი და მე ნამდვილად ყოველთვის თბილად მოვიგონებ ხოლმე მას ესტაპონის თეატრთან ურთიერთობებიდან. ნუგზარში უკაშვილის მიერ შექმნილ სახეებს შორის განსაკუთრებით აღსანიშნავია გიორგი ჩხაიძის პერსონაჟი სპექტაკლში „როცა ქალაქს ძინავს“, ჭეიშვილი დუმბაძის „მარადისობის კანონში“, ჰიტლერი ედგარ პოს „დოქტორ პაპადაჩის ვალსში“, ბეჟანა „მევხედავ მზეში“, ილარიონი „მევებია ილიკო და ილარიონში“ და მრავალი სხვა. სახელოვანი მამისა და ბაბუის თეატრალურ ისტორიას მისი შვილი და შვილიშვილი აგრძელებენ. სიმბოლურია, რომ სულცოტახნის წინ ნიკოლოს ფაიქრიძე დუმბაძის მოზარდ მაყურებელთა თეატრის ესტაფონში გასტროლის დროს მაყურებელმა მევხედავ მზეში მთავარ როლში იხილა. თავის დროზე ამავე სახელწოდების წარმოდგენაში ლალი შიუკაშვილმა, რომელიც ახლა ქვეყნის გარეთაა, ხატიას სახე შექმნა. ჩემთვის ურმაგად საპასუხისმგებლო იყო ამ სპექტაკლის აქტამაში, იმიტომ რომ ბაბუა ჩემი, ნუგზარში უკაშვილი, თამაშობდა ამ სპექტაკლში. მოხდა ისე, რომ ამ სცენაზე პირველად მომიწია იგივე სპექტაკლით თამაში. ნერვიულობდი, მაგრამ რაღაცნაირად ისეთი სითბო მივიღე, რომ დამავიწყა ეს ნერვიულობაც და ძალიან მომეფერნენ და ეს იგრძნობოდა სცენაზე. ესტაპონის თეატრში ეს რიგით მესამე საგამოფენო კედელია. ამ დანიშნულებით წლების წინ თეატრის ხელმძღვანელის, რეჟისორისა და მსახიობის რენე აბესაძის ხსოვნის უკვდავსაყოფად მის მიერ შექმნილი სახეების ფოტოკოლაჟი და მემორიალური დაფა განათავსეს. მეორე კედელი კი მსახიობ ვახტანგ კვინიკაძეს ეძღვნება. რაც შეეხება ნუგზარში უკაშვილთან დაკავშირებულ ფოტოკოლაჟს, მასში მსახიობის სასცენო მოღვაწეობის ბოლო წლებში შექმნილი სახეებია ასახული. იქვეა ტიტულოვანი ესტაპონელი მსახიობის ავტობიოგრაფიული მონაცემებიც.